წარმოგიდგენთ მსოფლიოში პირველ წყლის ჭავლის ნჭრელს, რომლის გამოყენება ნებისმიერ ადამიანს შეუძლია სახელოსნოსა თუ სახლში. აქამდე მსგავსი დანადგარები გაცილებით დიდი, მოუხერხებელი და ძვირი იყო. თუმცა ახლა უკვე არსებობს კომპაქტური და ყველასთვის ხელმისაწვდომი მოწყობილობა, რომლის დახმარებით საკუთარ სახლში შეგიძლიათ სხვადასხვა ნივთის თუ ნაწილის დამზადება. როგორც ამბობენ, დანადგარს სახელად ვუაზერ შეუძლია ნებისმიერი მასალისგან თქვენთვის სასურველი ფიგურების გამოჭრა და დამუშავება. იქნება ეს მეტალი, მინა, კერამიკა, ხე თუ სხვა მასალა. მისი შემქმნელების თქმით, მისი უპირატესობა იმაში მდგომარეობს, რომ მას შეუძლია დეტალების ფაქიზად გამოჭრა და სუფთად დამუშავება, რაც ადამიანის ხელით არ მიიღწევა. სხვადასხვა მასალისგან ფიგურების გამოსაჭრელად ის იყენებს დაქუცმაცებული ქვისა და წყლის ჭავლის ტექნოლოგიას. როგორც ამბობენ, მისი დახმარებით შეიძლება დანის, სამკაულების, საყოფაცხოვრებო ნივთებისა და სხვა მრავალი საგნის ნამდვილი ოსტატივით დამზადება.